ზაზა გახელაძის ამბით ვაგრძელებ საუბარს პოლიტოლოგ პაატა ზაქარიაშვილთან. რუსული ოკუპაცია ჩვენი ყოველდღიურობის სამწუხარო ნაწილი გახდა, მიუხედავად ამისა დღემდე ვერ დგება საერთო შეთანხმება იმაზე, რომ რუსეთი ოკუპანტია. რიგი ადამიანებისა საკუთარ ამგვარ განწყობებს ეკონომიკური ფაქტორით ხსნის, რიგი კი რუსეთის როგორც მეზობლის საბაბით. ყოველგვარი მიზეზისა და საბაბის მიღმა კი მსგავსი ხაზის გაგრძელების შემთხვევაში ჩვენ ვკარგავთ ადამიანების სიცოცხლეს, თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას. ჩვენ პაატა ზაქარიაშვილი რამდენიმე წუთში უნდა შემოგვერთეს პირდაპირ ეთერში და ის არის სწორედ ხაზე. ბატონო პაატა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. მოგესალმებით, თქვენი ხმა რაღაც უნდა თითქმის შორიდან ისმის. მოგესალმებით ბატონო პაატა, შევეცდებით მაქსიმალურად კარგად გაგაგონოთ ჩვენი კითხვები და ბუნებრივია დავიწყებთ კონკრეტულად გახელაძის შემთხვევის შესახებ საუბარს. შეგვიძლია გავიხსენოთ ივლისი, როდესაც დააკავეს ის და შემდგომ უკვე თებერვლის თვე, როდესაც მოვისმინეთ განაჩენი. ერთგვარად რომ მიმოვიხილოთ სახელმწიფოს მხრიდან ამ პერიოდის განმავლობაში რა სახის რეაგირება, ძალისხმევა დაიხარჯა კონკრეტულად ამ საქმეზე და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები ახლა, რისი გაკეთება შეუძლია სახელმწიფოს. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტია, ისაც მოხდა, მაგრამ მე მგონი რომ მიხვდეთ იმისა, რომ ეს არის აბსოლუტურად ცინიკური და აბსოლუტურად ამორალური ქცევა რუსეთის მხრიდან და სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან. საქართველოს რაღაც გარკვეული დამჯერები უნდა გადაედგა, რათა აქამდე არ მისულიყო საქმე. 12 წლიანი პატიმრობა გახელაძას არანაირად არ ეკუთვნოდა, თუ გინდ გავითვალისწინოთ ის უსაფუძვლო და უკანონო ბრალდებულებები, რაც მას დააბრალეს. თითქოს მან ჰქონდა იარაღი და გაისოლა 10ჯერ, ზღაპარი 10ჯერ ვერ გაისოლა ადამიანის სანადირო თოფიდან, როცა მითუმეტეს ავტომატიანი ხალხი თავზე ადგა და დაჭრეს კიდევაც ფეხში. ასე რომ მან დრო ყოფილიყო ადვოკატი და მე სულ ამას ვამბობ, რომ სამწუხაროდ საქართველო ხელიდან უშვებს ხოლმე შანსებს, რათა სამოქალაქო სექტორის საშუალებით და სხვადასხვა ფონდების საშუალებით, უცხოური ფონდების საშუალებით შეიქმნას რაღაც პირობები, რომ ოჯახებმა, სახელმწიფოს არ შეუძლია მის გაკეთება, მაგრამ ოჯახებმა დაიქირავონ ადვოკატები, მაღალი კლასის ადვოკატები, რომ არსებობენ ცხინვალში არა, მაგრამ იგივე ჩრდილოეთ ოსეთში და კავკასიაში არსებობენ, მის ებზვიან იგივე ჩეჩენში რაც ხდება, ამ შემდეგ საკმაოდ სერიოზული ადვოკატა მთელი არსებობს, მთელი სისტემა ჩრდილოეთ კავკასიაში, რათა მოხდეს მათი დაცვა. დიახ, ბატონო პაატა, აი თქვენ გადახვეთ ცოტა აი ამ სისტემაზე, თქვა მათი დაცვა როგორ შეიძლება მოხდეს და თქვა ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ვაჟა გაფრინდაშვილის გამოცდილება, ჩვენ ახლა ვიდეოც ნახეთ ხო, ინტერვიუ ქონდა ბატონ ვაჟასთან და აი ცოტა ამის გათვალისწინებით და იმ ინფორმაციის გათვალისწინებით, რაც გაქვთ თქვენ კონკრეტულად აი მსგავს შემთხვევებზე, ხო? რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს ამ შემთხვევაში გახელაძის ოჯახს, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები თქვენ? ხო, გახელაძის შემთხვევა სამწუხაროდ ქვია, ძალიან ისეთია, რა ქვია, უნიკალურია და მძაფრია. ისე ვამბობ, რომ 12 წელს აძლევენ ადამიანს, რომელსაც კვლობა აქვს ჩადენილი საშინელ ფორმებში და ამ ადამიანს ყველაზე მეტი რა შეიძლება ჰაერში შეიძლება გაესოლა ერთჯერ, ან მაქსიმუმ ორჯერ, არ ვიცი რომ დაუმიზნებია და რომ დაჭრილია და რომ მოკლული არავა, ანუ არანაირად არ შეესაბამება თუ უკანონო კანონმდებლობით ეს საჯელი. ამიტომ აშკარად არა ნამუშევარი და ეხლა აპელაცია რამდენი არ ვიკი და არ ვიცი რამდენია თქვენ კითხვაზე რა უნდა აკეთოს ეხლა მაინც ხელისუფლებამ, ეხლა ცოტა გვიანა, მაგრამ მაინც უნდა დაიქირავონ ვიღა, თუ აპელაცია ესწრება, დაიქირავონ ვიმე ადვოკატი, რომელიც შეიძლება გაასაჩივროს და ახალი გარემოებები ნახოს და ხელახლა დაიწყონ ის ამ კამათი ამ საკითხზე სასამართლოში. ჩვენ გვაქვს მაგალითი თამარ მიარაყიშვილი არის ახალგაზრდა, რომელიც სამი სასამართლო მოიგო, იმიტომ რომ ქვია არის აქ საშუალება, რომ საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციის საშუალებით კონდეს დაიქირავოს ადვოკატი. ამიტომ რასაც მოყვები ეს ღაპარი არა, მეც მე არაერთხელ გვიმუშავია, როცა ჩვენ გამოგიყვანი ადამიანები 12 წლიანი პატიმრები გამოგიყვანია და 16 წლიანი პატიმრები გამოგიყვანია, უბრალოდ ამაზე აფიშირება არ ხდებოდა ხოლმე, იმიტომ რომ ამით საქმე ხოლოდ ფუჭდება. ამიტომ მე მგონი რომ ხელისუფლებამაც უნდა გადახედოს თავის სტრატეგიას, რამდენად მონგებიანია მხოლოდ უცხოელებზე აპელირება, ძალიან კარგია, აუცილებელია, მადლობა მეტი არაფერი არ გთქვი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიმართ, მაგრამ ჩვენ თუ ხელი არ გავანძრიეთ მარტო მათი მხარდაჭერა საკმარისი არ არის. საჭირო ისე ვამბობ, რომ მეტი დიალოგი, მეტი კონტაქტები აფხაზურ და ოსურ მხარეებთან, სამწუხაროდ დაემთხო იგივე აფხაზეთშიც ბებუა საქმე, ზუსტად ასევე მოულოდნელად ძალიან დიდი ვარდა მისცეს, საქვია საჟელი მისცეს ბებუას გალში, როცა მან არავინ არ დააზიანა ადამიანი, არავითარი სხორპლი არა, დროშა დაწვა, რაც შეიძლება იმ კანონმდებლობით რაღაც
ჩვენთან საგზალურია ხოთაშო დოში დაწვა, მაგრამ 9 წელი ნუ გამოოგნებელი შეს არის, რა ქვია, რაოდენობა. ორივე შემთხვევაში შეიძლებაოდა მუშაობა მხარეებთან, აფხაზლოს მხარეებთან დალაპარაკება არის ხალხი, ვისაც შეიძლება დალაპარაკება, სხვა სხვა სტრუქტურებია, ფორმალური, არაფორმალური და სულ ცოტა ხალხი გაიპიტებს გამოუშვებდნენ არის არ მეორესავე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ორივეს რაღაც კონდა აფხაზური და ოსური უკანონო კანონმდებლობები, რაღაცა ბრალდებები, თოფი, გასროლა, დროშის დაწვა, მაგრამ არა 12 და 9 წელი, იქნებოდა 2 და 3 და 5 წელი მაქსიმუმ. დიახ, აი ბატონო პატა, დიახ, თქვენ აღნიშნეთ ეს არ ყოფილა ერთჯერადი შემთხვევა, თქვენ თვითონ მოიყვანეთ მაგალითები, როგორც ცხინვალის ასევე აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანების დაკავების და გადაყვანის, რომ შევადაროთ ერთგვარად და შევაჯამოთ გასული წლების განმავლობაში ამგვარი გააქტიურება და ასევე მკაცრი სასჯელი, რისი მანიშნებელია, რა საერთო სურათი იქნება ამ თითოეულ მაგალითს რომ მივყვეთ. მე ამას მარტო 20 წელია ამ საქმეში ვარ ჩართული და სულ მუდმივი კონტაქტები მაქვს აფხაზოს მხარეებთან, ოფიციალურთან, ეროფიციალურთან და ყველა აღნიშნავს, რომ სრული გაუცხოება, სრული გაუცხოება, არათერ დიალოგი არაა. მე გარკვეულწილად ვფიქრი, რომ ვინაიდან კონტაქტები არანაირი არაა და მხოლოდ გადატანილია ყველაფერი საგარეო კონტაქტზე და მხოლოდ რუსეთის დაბრალებაზე და თვითონ პირდაპირ კონტაქტები არ არის აფხაზოს მხარეებთან, შეიძლება ესენი ბრაზობენ კიდევაც, არ გამოურიცხავ, რომ მათ არ თვლიან არც კონფლიქტის მხარედ, არც მოლაპარაკების მხარედ და შესაბამისად ღებულობენ გადაწყვეტილებას ისე, რომ არ არის არანაირად თქვათ ასე გააზრებული, შეჯერებული ქართულ ხარესთან. ახლა მართლაც ახლა ბევრამეს ვერ მოყვები ხოლმე, იმიტომ რომ ბევრამე დამტკიცება შეუძლებელია, მაგრამ თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ყოველი მოლაპარაკებების დროს, ასე დროს შეიძლება ადამიანი 12 წლიანი პატიმარი პირდაპირ რა გამოუშვა, მაგრამ აძლევდნენ შედარებით დაბალ ვადმას, თაიმა ქვია, ქვია პატიმრობას და შემდეგ ხდებოდა უფრო იოლად გამოყენება, გამოყვანა. ანუ მე რასაც ყვები, ეს ყველაფერი გამოცდილება, ეს არის რაღაც ფანტაზიები და უცხო ქვეყნის გამოცდილება, ეს არის ყველაფერი, რაც არის ჩვენ ქონია ოსურ და აფხაზურ მხარეებთან. ამიტომ მე მაინც გონია, რომ ეს არის შედეგი სრული გაუცხოებისა აფხაზურ და ოსურ საზოგადოების მიმართ და მხარეების მიმართ და სრულიად იგნორირება მათი პოლიტიკისა, მათთან ურთიერთობებისა და მთელი ყურადღების გადატანა მხოლოდ რუსეთზე, რუსეთს თავისი, რა თქმა უნდა, ცოდვები აქვს და რუსეთზე მუშაობა საჭირო და აუცილებელია, შეიძლება 10ჯერ მეტი და 10ჯერ მეტით ვიდრე ვაკეთებთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ გქონდეს ურთიერთობები აფხაზეთის მხარეებთან. ბატონო პატა, აი ამ საკითხში, დიახ, აი ამ საკითხში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი თემას თქვენ გადაწყვეტილებ. თქვენი ხმა არ ვიცი რა. თქვენ გადაწყვეტილებები ახსენეთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რაც იხილა თემ ამ სოფლიომ თითოეულმა ჩვენგანმა, ეს არის სასამართლო, სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილება, ხო, 12 წლიანი დავის შემდეგ ჩვენ უკვე მივიღეთ ის რეალობა, რომ დააკმაყოფილა სასამართლომ საქართველოს სარჩელი რუსეთის წინააღმდეგ. აი ეს გადაწყვეტილება რამდენად პოზიტიურია ჩვენთვის და ზოგადად აი ამგვარ საქმეებში, რაც ადამიანების გატაცებას, მათ დაკავებას, თავისუფლების აღკვეთას მოკლედ, ეს გადაწყვეტილება რამდენად გააძლიერებს ჩვენს პოზიციებს, როგორ შეაფასებდით? ეხლა ვიდრე ბებუა საქმეს და გახელაძის საქმეს ორივე თქვათ ასე შეიკერა, ვიტყოდი ასე, სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებამდე. ამიტომ პირდაპირ ვერ დავაკავშირებ მე ამ თქვათ ანგარიშტორებას დავარქვედი, სწორედ ვერ დაარქვე მას საჯოსაც კი ვერ დაარქვე ნორმალურად, ამ ანგარიშტორებას ვერ დავაკავშირებ პირდაპირ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას. რაც შეიძლება სტრასბურგის გადაწყვეტილებას, რომ უნიკალური გადაწყვეტილება, პოლიტიკური მასა საფუძველი ჩემთვის, თუმცა ეს არის წმინდა წყლის სამართლებრივი და ადამიანის უფლებები და გამომდინარე. უნდა გვახსოვდეს, რომ სტრასბურგის სასამართლო ეს არის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. და ის არჟის არავის სიხებში, არავის არ უშვებს, არა ის არ განიხილავს სისხლის სამართლის საქმეებს, არამედ მხოლოდ ადგენს ადამიანის უფლებები დაირღვა თუ არ დაირღვა, თუ დაირღვა, ვისი პასუხობები დაირღვა და ვინ უნდა აგოს პასუხი ამაზე. და როგორც წესი ავალდებულებს დარღვევ, ვინ დაარღვია იმ ხარეს, როგორც ის სახელმწიფოა ეს ხოლმე, ეს არის ევროპის საბჭოს წევრი სახელმწიფო უნდა იყოს და ავალდებულებს მას გადაიხადოს შესაბამისი გარკვეული კომპენსაცია, ეს ერთ-ერთი დავალება მას შეუძლია გააკეთოს, ეს გასცეს ეს სავალდებულო და არ მომეთოს დაავალო სახელმწიფოს გამოძიებული იქნას ეს საქმე, უკვე სახელმწიფოს შიდა საქმეა ესა, რომ აი ჩვენთა მაგალითად ახლა ხას სხვა მიმართულებით ნაცვლად მოძრაობის და დარღვეული ადამიანის უფლებებზე დაეკისრა საქართველოს ვალდებულებები და საქართველოს დაიწყო გამოძიება, სულ სხვა თემას ეხება. ანუ სამართლის, ანუ როგორც კი სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება მოხდება რეალისტური, ანუ კომპენსაციები მოხდება გადახდილი, ის დაასრულებს თავის, თუ შეიძლება ასე თქოს, იურისდიქციას, მაგრამ რჩება პოლიტიკური იურისდიქცია, სადაც წერია მკაფიოდ, რომ 12 აგვისტოს შემდეგ
იმ ტერიტორიაზე 10 ოქტომბრამდე მაგალითად გრძელდება დღემდე, თუ რაფინარ შეცვლა, 12 აგვისტოს შემდეგ იქ იურისდიქციას ახორციელებს რუსეთი, მისი ჯარებით, მისი ადმინისტრაციით. შესაბამისად, ყველაფერი რა ხდება იქ, რუსეთის პასუხისმგებლობის ქვეშა. ესა უდიდესი მონოპოლარი ჩვენი. ანუ ჩვენ კი ვამბობთ, რომ რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ ახლა უკვე სასამართლო ამბობს, ამას საკმო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ამას შეწვიკ სხვა მნიშვნელობა საკითხებია, რომ 8 აგვისტოს დაიწყო ომი და რა 7 აგვისტოს ომსაც უკვე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება მუდმივად გვაჯერებს და არ იყოს სინამდვილე სანახლოს არ იყო. იქ კაფეოდა ნათქვამი ზე სამხრეთ ოსეთი და არანა არის ხოტი სხვა სახელი არა აქ ამ ტერიტორიას. სასამართლოს გააწყვეტილებს უკვე სასამართლო უკვე მაღალი დონეა. თუ ჩვენ გვინდა რომ დავემორჩი და რუსეთი დაემორჩილოს მას, ჩვენ უნდა დავემორჩილოთ მას. ამიტომ პოლიტიკურად მან გააძლიერა სიმართლე, რაც რეალურად ხდებოდა ჩემი ადამიანები, რომელიც მუდმივად კამათობთ ხოლმე რაღაც საკითხებს და იქ ძალიან ბევრი არგუმენტებია ჩემთვის, მაგალითად რათა დაუპირისპირდო, როგორც მაგალითად რუსეთს და უთხარ რა რა წერია აქ ასე შემდეგ, ასე შიდა ქართულ დისკუსიაში ძალიან ძლიერი არგუმენტები ჩაიდო ამ სასამართლო გაწყვეტილებაში. დიახ, ბატონო პატა, და შემდეგ საკითხზე უნდა გადავიდეთ, როდესაც საუბრობთ ამ თემაზე, გარდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქალაქეთა უკანონო დაკავებისა, ასევე მნიშვნელოვანია ბოლო წელი იმ გარემოდან გამომდინარე, რომ პანდემიის პირობებში ოკუპირებულ ტერიტორიებზე გასასვლელი გზები ჩაიკეტა და შეიძლება ითქვას ამ მხრივ საინტერესოა ამ წლის განმავლობაში როგორი იყო ადგილობრივთა ყოფა და რა ინფორმაციას ფლობდით ამის შესახებ, რადგანაც თქვენ როგორც ახსენეთ, ერთ-ერთი მთავარი დეტალი არის გაუცხოება და კომუნიკაციის ნაკლებობა ამ თემებზე საუბრის დროს. როგორც მე ვიცი, დღეს სწორედ სახელმწიფო მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ დღეიდან იხსნება გალის გამშვები პუნქტი. ძალიან კარგია ენგურის გამშვები პუნქტი, იმიტომ რომ მართლაც განსაკუთრებით ქართული მოსახლეობა, რომელიც ჩარჩენილი იყო გალის რაიონში, მოგესალებათ, გალის რაიონი იმდენად არ არის ინტეგრირებული დანარჩენ აფხაზეთთან სამწუხაროდ, ვიდრე რამდენ ინტეგრირებულია დანარჩენ საქართველოსთან უფრო მეტად, ზუგდიდთან და ზუგდის რაიონთან. ამ ფონზე, როცა გამოცხადა პანდემია და საქართველომ ჩაკეტა ყველა გარკვეული ტერიტორიები, მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიებიდანაც ძნელი იყო გადმოსვლა, გალის რაიონის მოსახლეობა ძალიან გაუჭირდათ მათ, იმიტომ რომ უმრავლესობას რუსული პასპორტებიც არა აქვს, იგივე რუსეთში ემოგზაურა და ასე შემდეგ, და ამიტომ ეს გადაწყვეტილება დღევანდელი რომ იხსნება ამ ხნის განმავლობაში, თითქმის მთელი ერთი წელი ჩაკეტილი იყო გალელები და ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო. გარდა ამისა, აფხაზები, რომლებიც გადმოდიოდნენ სამკუნალოდ დანარჩენ საქართველოში, არა მარტო სამკუნალოდ, სავაჭრო ნათესავებთან, მეგობრებთან, ყველა მათ ეს შეზღუდული ქონდათ ეს გადასვლა და დღეიდან ეს იხსნება და ეს მისასალმებელია ნამდვილად ეს გადაწყვეტილება. Ну, ჯობდა ადრე თუ რაღაც აზრი აქვს ამაზე, მაგრამ კარგია რომ დღეს მაინც მიიღეს ეს გადაწყვეტილება. გალელები ძალიან დიდი ხანია უკვე ჩიოდნენ, რომ ძალიან უჭირდათ მათ გამოკეტილ სივრცეში ყოფნა ხოდგარის რაიონში. ვერსოხუმში ვერ მიდიოდნენ ნორმალურად, იქ არაფერი არ საქმებოდა, ეს არ არის მათი, თუ შეიძლება ასე თქვას, არეალი, სადაც მათ ელოდებიან. დანარჩენ საქართველოში კიდე ჩაკეტილი იყო ყველაფერი და კარგია რომ გაიხსნა. დიახ, ბატონო პატა, ბოლო კითხვა გვექნება თქვენთან, ბუნებრივია აუცილებლად უნდა კითხოთ საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური ამბები, ოპოზიციის ბოიკოტზე მაქვს საუბარი. თქვენ სწორედ აი კონკრეტულად არჩევნების შემდგომ დაადგენილ რეალობის შესახებ გვაინტერესებს თქვენი შეფასება, რა პოლიტიკური ვითარება გვაქვს ახლა და როგორ წარმოვიდგენიათ აღნიშნული პოლიტიკური კრიზისის განმუხტვისთვის რა იქნება აუცილებელი, რომ პოლიტიკური ვითარება დასტაბილურდეს ჩვენს ქვეყანაში? ანუ პოლიტიკური ვითარება საქართველოსში შიგნით რაღაც უათ ისმის თქვენი ხო? დიახ, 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 შიდა პოლიტიკური ვითარება, ოპოზიციის ბოიკოტი ამ შემთხვევაში და ის ვითარება, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ნუ სამწუხარო ამბავი ხდება, სამწუხარო ის არის, რომ უკვე ოქტომბერში დასრულდა არჩევნები და დღემდე ვლაპარაკობთ არჩევნების შედეგებზე. ანუ თითქოს ქვეყანა სხვა საქმე არაფერი არაა. ესა ძალიან შემოწუხებელია, მე მგონი საზოგადოებისათვის, და ისო საზოგადოება ნეიტრალური ამის ყველაფერზე, ქუჩაში არ გამოდიან, არავის არ გამოყვებიან, ეს შვინიერი მაგალითია, რომ ეს არ ეხება სახელმწიფო საქართველოს. ქართულოსებს აწყობს, რომ თითქოს გაწელოს ლაპარაკი, შემოდიან არ შემოდიან, იმიტომ რომ პასუხობა ნაკლებად ეკისრება მათ, იმიტომ აი ხო ხედავთ, არ შემოდიან და ოპოზიცია კიდე მოდიოდა ერთი ნაკუწნაკუ შესვლა შესვლაზე კიდე ამ ხელა წიოკია ხოლმე. ამ დროს მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი მოხდა, გუბერნატორები დაინიშნენ. ახალი 4 კაცი შეიცვალა და თე ყველა პოლიციელი დაინიშნა. ანუ ამ დროს ქართული ოცნება ემზადება
არჩევნების შემდეგი არჩევნებისათვის, ადგილობრივი არჩევნებისათვის და ხთავს არა მარტო პარტიულ რესურსებს, არამედ პოლიციის რესურსებსაც. და ამაზე ხმარ რესპუბლიკო პარტიამ რა თქვა? კი ბატონო, მნიშვნელოვანია, მე არ ვამბობ, არ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე, მაგრამ მთელი ორი დღე ვილაპარაკოთ, რა თქვა რესპუბლიკო პარტიამ და რომ გუბერნატორები ყველა პოლიციელები არიან. ამაზე ხმას არ ნარიღებს. რო პოლიტიკოსები არ არიან, რო პოლიციური სისტემა იქნება ქვეყანაში, ამაზე ხმას, ანუ რასაერთოდ რაღაც აბსურდულ თეატრში, აბსურდ თეატრში, რაღაც სიურეალიზმში ვართ საერთოდ, სად არ ვიცით რა ქვეყანა გვაქვს და როგორ მუშაობთ და ამდენს ყარაბაღში ამბები მოხდა და თლიან შეიცვალა მთელი კავკასია და არავითარი რეაგირება, არავითარი კინიგზები იცვლებიან, მოძრაობა მიმდინარეობს, ასეთი გეოპოლიტიკური ძვრები რაც მოხდა კავკასიაში 100 წელი არ მოხდარა და ჩვენ და თითქოს არაფერი არ მოხდარა ის ერთი კაცი შევა პარლამენტში თუ შევა მოხალათი იქნება თუ თლაკაიკასი არ იქნება. აი ამის თიკეთ არ მიდის საზოგადოებრივი დისკუსია, ეს არის ძალიან დამაფიქრებელი და შემაშფოთებელი. ამიტომ ოპოზიციას აქ არჩეული ბოიკოტის რეჟიმი, როგორც ჩანს ისინი არაპირებენ ამის შეცვლას, ისინი აპირებენ რომ მიაღწიონ ვადამდელ არჩევნებს, არ ჩანს არანაირად ვადამდელ არჩევნები იქნება, ამისთვის არ ემზადება ქართულოცნება, ქართულოცნება შვიდათა, წყნარათა, ნირვანაშია, ბედნიერია ძალიან კარგათა. ივანიშვილი წავიდა იმიტომ რომ შვიდათა სიტუაცია და ის როგორც ციკარასავითა მოდეს მაშინ როცა უჭირს ქართულოცნებას და მიდის მაშინ როცა უხილს ქართულოცნებას. ასე რომ ამ ფონზე ქართულოცნება ბედნიერია და მიდის там абсолютно შვიდა წყნარად ადგილობრივი არჩევნებისათვის და ოპოზიცია იმის ნაცვლად რომ იმუშაოს ადგილობრივ არჩევნებზე რაღაც ჰიპოთეტურ ფანტაზიებში ხარჯავს თავის ენერგიას და ვადამდელ არჩევნებს ეხაუჭება რაც აბსოლუტურად არარეალური ჩანს თუ საზოგადოებასთვის არ არის ეს მნიშვნელოვანი ადგილობრივი არჩევნები მოვა და ვადამდელი არ მოვა კეთილი ინებოდა გაითვალის როგორც გაზაფხული და შემოდგომა და ზამთარი მოვა ისე მოვა ადგილობრივი არჩევნები სულ მალე 9 თვეში და ჯობი ამაზე იმუშაოს ოპოზიციამ ვიდრე ასე ფანტაზიებში იფრინონ დიდი მადლობა ბატონო პაატა, პაატა ზაქარიაშვილი იყო კონფლიქტოლოგი ჩვენს სტუმარში.